გამარჯობა. მე მგონი სწორად მოვლედი, სიგარეტზის თავის დასანებებელი სნუზები თქვენ გაქვთ, ხო? აი მე არ მინდა დედო. შენ არავინ არ გეკითხება რა გინდა. დავალებოთ უნდა თავი. აი მე ჩემი ქმარი არ მიშვის და რა. შენ ქმარს არავინ არ ეკითხება. უნდა დავალებოთ. ჩემ დედამთილ. ენა. რეტო. არ გვინდა მოწევა. მინდა კაცო. შენ არავინ გეკითხება. დაგვეხმარეთ. რამ გადაგაწყვეტინეთ სიგარეტი თავის დამიღება, ვაშე მცირე იმაში. ჯანმრთელობისთვის არის ძალიან ცუდი. კი ბატონო, მაშინ. რო დაგვეხმაროთ და აგვიხსნათ როგორ უნდა დაანებოს ბავშვმა თავი. ამ შემთხვევაში, ჩვენ გვაქვს ეს. აი მაგალითად ავიღოთ შავი. და შიგნით არის ბალიშები და ეს ბალიშები უნდა ავთავსოთ ტოტში. მცირე იმაში. всё, მაშინ სიგარეტს აღარ აწევენ, ვაფშე მცირე იმაში. ჩვენ არ ამიწევენ ის საქართველო. ჩაიდებ შვილო ბალიშს. აი აქ არა დედა, ბალიში ვიცი მე თავი უნდა დავდო ბალიშზე. მოკლედ შვილო უნდა ვიყიდოთ და უნდა ჩაიდებ. არა მეთქი მე ჩაგიდებ. კი ბატონო, აი მოგაწვდით ვაფშე მცირე იმაში. მე ნახე, მე ჩაგიდებ. გააღებ არ მინდა, წყალი არ გინდა არაფერი. წამოდი, მოდი, всё. კიდევ ერთი მწვეველი გადაარჩინეს მოუხშობ ჩვენ ვართ არამწვეველი საქართველო.